ერთი ორი გისმენთ რა მისამართზე გასაჯაროება დახმარება. ბებიაჩემი გახდა ცუდად მისამართი მითხარ და თბილისში ხართ რეგიონში? რუსთავის კერძო სახლია თუ კორპუსი არის ეს? კორპუსი არის ერთ სადარბაზოიან. კარგი, ამ ნომერზე ხო დაგიკავშირდები საჭიროების შემთხვევაში? დიახ. თქვენი სახელი გვარი? მართა ჭანტურია. რამდენი წლის ხარ მართა? 9 წლის ვარ. კარგი. ბებო არის ცუდად? დიახ. სახელი გვარი და საკითხები მოსა. კარგი, არ ინერვიულო რა სახელი გვარი დაქვია ბებოს? მარია მესაბლიშვილი. ასაკე? 74 მე მგონი. 74-ის, ხო? და რა აწუხებს ბებოს? მე მგონი გული. კარგი, გადავიცი უკვე. სასწრაფოს გამოძახებას. მოდი. კი, გადაცემული მაქვს. კარგი.